გეაღონდათ მათთვის, ვისაც ბევრი ფული აქვს და თანაც უცხოელია, შედეგად უფრო დაცულიც. აი ეს არის ის სურათი, რაც გააკეთა ნატახტარმა ლუცახაშმა. დღეში სამჯერ იცვლის მდინარე ფერს. არის მწვანე, არის რძისფერი და არის შავი ფერი. მაგით გებულობთ, როდის დარხუნა, როდის ნაები და როდის კიდე პივა რა. ლუგზე ციკლაური ლუცახაში ნატახტარს მდინარე ნარეკვავის დაბინძურებას აბრალებს. რუსეთში მოღვაწე ქართველმა ბიზნესმენმა რესტორანი მდინარეზე 2003 წელს გახსნა, 2009 წელს კი იძულებით დახურა. მდინარის დაბინძურების და გაუსაძლისი სუნის გამო იქ მომხმარებელი აღარ შევიდა. თევზები მყავდა გაშვებული. გედები 1300 ლარი თითოეულში მივეწიოთ. იხვები, ბატები, ყველანაირი ფრინველი. იხვები და ბატები კი არა, ვირთხებიც კი მოყლეს. მოწავლე, დინარე მოკლეს და ახლა ამის მერე აგრა უნდა იცოცხლოს. ისეთი აგურა საკაურაბოა. აი ჩვენ ბიზნესს თავი დავალებოთ, მაგრამ ამ ბინას სადაც ეს გავიზარდენი ჩვენ და სადაც დანაობდით, თევზაობდით. რესტორნით, რომელიც მილიონ 200,000 დოლარი დაჭდა, დღესაც მომხმარებელი ინტერესდება და არც მისი გასხვისება ხერხდება. უმუშევრად დარჩა პერსონალიც. პაკეტები მოხდება აღრო დილა საღამოს ბათუხენ სული ბათუხენ ხელი ნაგავი მაგასი მოაქვს უთლათა წყალი მოდიდება გადმოდის იღებს საკაობასა შემოდის კოტეჯებში ხოლმე ბათუხენს რაღაც აუტანების სული საკლები ვერ გაგვიღია ბავშვი ვერ გამოგვიყენო გაასეირნოთ გასკეთ ხაირი ჩააყრაბოთ ძალიან ცუდი სული არის რო ვიღჩობით და ხალხი დაანტყოფთ ძალიან სული დილ ადრიანას ბათუხენ სამოდი ბათუხენ სამოდი ბათუხენ რა თქმა უნდა ვერ შედებით ეზოში არა გარეთ გამოვიდეთ სასწრაფოდ და დაისვენოთ ეზოში. ლაბორატორიული ანალიზის შედეგების მიხედვით მდინარის წყლის ქიმიური და მიკრობიოლოგიური მაჩვენებლები არ შეესაბამება სანიტარული წესების და ნორმების მოთხოვნებს. ირკვევა, რომ საფუარის და ობისოგოს დიდი რაოდენობა წყლის სპეციფიკური დაბინძურების შედეგია. მიზეზად ლუდის წარმოების ტექნოლოგიური პროცესის დროს წარმოქმნილი ორგანული ნაერთების სახელდება, რომელიც გაწმენდის გარეშე ჩამდინარე წყლებთან ერთად ნარეკვავში ხვდება. ეს უკანასკნელი კი არ აქვს უერთდება. აი როგორ რა მოხდება ეხლა რა ამის დეტალები შეიძლება აი შეიძლება ხახე დაათ ნაი ამერიკან ეს გაზები ამოვარ ეს შავი რა ეს შავი რა დალეკილი რა და მაგაც უჭი რა მაგი ნარჩენებია რა ზოგჯერ ციკლაური მოწმობს რომ გარემოსდაცვის სამინისტროს პრობლემებზე რამდენჯერმე მიმართა თუმცა ამაოდ შედეგი არც ლუცახაშის თურქულ მფლობელთან შეხვედრამ გამოიღო მიმართეთ გარემოსდაცვასაც აჩიჯისაც ოპერატორსაც, ბუნების დაცვასაც, ყველას მიმართებთ, მაგრამ ყველას შეშინოდა და მეხვეწევით მაგ თემაზე მოგულაპარაკეთ. ლუცახაშის მეპატრონე ნატაძეს დაპატიჟეთ აქ, არ მოისურვა ამ სონში დააპარაკება, მერე თვითონ გამეპატიჟა, ხელმხარე ადგა ეს, გაეკეთა შეკოტრაში, რაც გიზამდე მეთქირა, კედას მიმაყუდე, აქ რა თავაკეთე მეთქირა, მე საქართველო რაც მინდა იმას ვიზამდე რა. ლუცახაში გვითხრეს, რომ ჩამდინარე წყლის გადამუშავებისათვის სპეციალური ნაგებობის აგება დასრულდა და ამჟამად სატესტო რეჟიმში მუშაობს. კომპანიამ ამისთვის 6 მილიონი ლარი დახარჯა. იქამდე კი სანამ ამ ინვესტიციას გასწევდნენ, ნატახტარი ისევე ამუშავებდა ნარჩენებს, როგორც სხვა საქართველოში არსებული ქარხნები. მანამდე ისევე როგორც თითქმის ყველა ქართული კომპანია, ჩვენც ჰქონდა ჩვეულებრივი წყლის დამუშავების, ანუ წყლის დამუშავების სისტემა, რომელიც თავდაპირველად მოიაზრებდა სალექარების სისტემას. ლუცახაშის ხელმძღვანელობა აცხადებს, რომ ეკოლოგიური პრობლემის წარმოქმნაში მათ საწარმოს ბრალი არ მიუძღვის და ტერიტორიაზე მათ გარდა კიდევ რამდენიმე ქარხანა და მჭიდროდ დასახლებული პუნქტია. კონკრეტული ეკოლოგიური მდგომარეობა ამ მდინარის შეიძლება გამოწვეულიყო სხვადასხვა მრავალი ფაქტორები, თქვენ როგორც იცით, ნატახტარი ამ ბოლო პერიოდში გარდაიქმნა საკმაოდ წარმატებულ ინდუსტრიულ ზონად, ჩვენ გარდა ძალიან ბევრი სხვა საწარმოო მუშაობს. ის რომ სადღაც წყალი დაბინძურდა რაღაც რესტორანთან მიმართებაში და ეს რესტორანი კონკრეტულად როგორც ხდები, რომ ამაში ხედავს ჩვენ დანაშაულს, ეს უკვე მათი პრობლემაა, ჩემი აზრით, იმიტომ რომ ჩვენ ამ შემთხვევაში სწორი პასუხისმგებლობა ვაცხადებთ. ჩვენი კომპანიის დამოკიდებულება გარემოს მიმართ არის სამაგალითო, მე ვიტყოდი დღეს საქართველოში
ნამდვილი არ არის დადგინდეს ვისეკუთვნის მილი საიდანაც მდინარეში მომწამლელი ნივთიერებები ჩაედინება. რესტორანმა ლუცახარშის წინააღმდეგ სარჩელი უკვე შეიტანა. 43